ზაზა ჭითანავასთან ერთად. მოგესალმებით, რადიო იმედის დღის არხის ფორმატში განმოგზავნოთ მუშაობას. თბილისის დროით 14 საათი 17 წუთი გახლავთ. დღეს 21 მარტია, ტყის საერთაშორისო დღეა და ლოგიკურია, რომ ჩვენ სწორედ ამ თემატიკიდან გამომდინარე რადიო იმედის სტუდიაში ეროვნული სატყეო სააგენტოს უფროსის მოადგილეს ნათია იორდანიშვილს მასპინძლობთ. გამარჯობა. გამარჯობა, მივესალმები მსმენელს და ძალიან დიდი მადლობა თემით დაინტერესებისთვის. თქვენ მადლობა სტუმრობისთვის. ეს დღე უკვე ბევრი ათეული წელი არსებობს გლობალური მასშტაბით, მაგრამ ფიქრობ, რაც უფრო დრო გადის, სამწუხაროდ კიდევ უფრო ღირებული, მნიშვნელოვანი და განსაკუთრებული ხდება ეს თემატიკა და წელს მაგალითად როგორ ვეხმაურებით ამ თარიღს. არის თუ არა რაღაც მაგალითად რაღაც სხვა მიმართულებაზე, ჩვენ ვიცით, რომ ყოველთვის ახალ-ახალი სლოგანია, მაგალითად აქ პრობლემა უფრო მკვეთრი ხდება და ამხრივ რაღაც სლოგანების თემატიკით არის მიმართულებები იმისთვის, რომ უფრო ნათელი გახდეს საზოგადოებისთვის, თუ ზოგადად ფხეზე ყურადღების აქცენტის გაკეთება და ყურადღების გადატანა არის მხოლოდ მნიშვნელოვანი და დიახ, ძალიან სწორად აღნიშნეთ. ზოგადად 21 მარტი დღის საერთაშორისო დღეთ ფორმალურად 2012 წლიდან აღინიშნება გაეროს გენერალური ანსამბლეის რეზოლუცია, სწორედ ამ თარიღით გამოიცა ნოემბერში 2012 წლის, თუმცა ეს დღე თავის მხრივ დაწეს და ჯერ კიდევ 1972 წელს ასევე გაეროს რუსეთისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის და გაეროს ერთობლივი ძალისხმევით და პირველი მიზანი და მიზეზიც ამ დღის ესე გამოყოფა ტყის საერთაშორისო დღეთ გახდათ ის, რომ უფრო მეტი გაეგო მოსახლეობა საზოგადოებას ამ ბუნებრივი რესურსის შესახებ და მისი მნიშვნელობის შესახებ. ბუნებრივია, ჩვენ ყოველას ჯერ კიდევ სკოლაში გვასწავლიან, რომ ტყე დედამიწის ფილტვები და ჩვენი ჟანგბადის წყაროა, თუმცა შემდეგ უკვე ყოველდღიური რუტინისას ნაკლები ყურადღების მიქცევა ხდება და არც ინტერესდებით ხოლმე სიღრმესეულად. კი ბატონო, ნამდვილად ასეა. ამიტომ პირველი სლოგანი სწორედ ასე ჟღერდა სხვათა შორის ჯერ კიდევ 1972 წელს, რომ გადით თქვენს ახლოს მდებარე ტყეში და შეეცადეთ უფრო მეტი გაიგოთ მასზე. შემდეგ უკვე სწორედ აღნიშნეთ ასევე ისიც, რომ ყოველწლიურად პრობლემატიკის აქტუალურობიდან გამომდინარე თითოეულ თემას ეხმიანება ხოლმე ეს დღე და ქვეყნები ცდილობენ, რომ ამ თემატიკით რიგი აქტივობები განახორციელონ. წლემანდელი წლის თემატიკა გახლავთ ტყე და ინოვაცია ასეთი მოწოდებით. ბუნებრივია, მიუხედავთ ისა, რომ მეტყევეობა გახლავთ კონსერვატული მეცნიერება და შეიძლება და პრინციპში არ შეიძლება ბევრი რამის შეცვლა ამაში, თანამედროვე სამყარო, თანამედროვე ტექნოლოგიები გვეხმარება იმაში, რომ აი ეს პრობლემატიკას უფრო ცოტა უფრო სხვანაირად შევხედოთ და ინოვაციური გამოსავლები, ინოვაციური გადაწყვეტილებები ვიპოვოთ იმისთვის, რომ კიდევ უფრო უკეთ იმართოს ეს ბუნებრივი რესურსი და არ იქნება გადაჭარბებული, ალბათ თუ ვიტყვი, რომ სასწოცხლოდ ვართ ხო ამ რესურსზე დამოკიდებული. და სწორედ ასეთი სახის იყოს ყველა ღონისძიება აქეთკენ იყოს მიმართული. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი იმ დიდი ქოლგის ქვეშ, რომ ქვეყნები ეცადონ კიდევ უფრო გააფართოვონ საზოგადოების ჩართულობა ტყის მართვის პროცესში, გარემოსდაცვითი ცნობიერების ამაღლებაზე იზრუნონ და შესაბამისად ეროვნული სატყეო სააგენტოს ყოველწლიურად ამ წელს ცდილობს და ძირითადად სხვათაშორის სამიზნე ჯგუფად არჩეული ყავს ახალგაზრდების სკოლის მოსწავლეები, იმიტომ რომ ვთვლით, რომ სწორედ აქედან იწყება არამხოლოდ თქვათ რაღაც რიგი სიახლეების შეცნობა, არამედ მოქალაქეობრივი პასუხისგებლობის ჩამოყალიბებაც და სწორედ ვცდილობთ, რომ ამ დღეს ეკოსემინარები, ეკოგაკვეთილები თუ სხვა აქტივობები იქნება ეს ენერგიის დარგვა თუ უბრალოდ ვცდილობთ მოუყვეთ მათ უფრო მეტი დღეზე, სწორედ ბავშვებთან ერთად გავატაროთ ხოლმე. ბატონო, ჩვენ კარგია და ძალიან გვეხმარია, რომ ევროპის და გლობალური მასშტაბით ჩვენი ტყე მრავალფეროვანია, 45%-ს აღწევს, ხო? კი ბატონო, საქართველოში და მეტი წილი არის მაღალმთიან რეგიონების და მაღალი დახრილობის და მკვეთრ სივრცეებში, ხო? და ეს ბუნებრივი ტყეები კიდე ცალკე ღირებულებაა ჩვენი სატყეო ფონდისა თუ რესურსებისა. ჩვენ გასული წლის მეორე ნახევარში უკვე გვესმოდა და აქტიურად განიხილებოდა საზოგადოებაში ეროვნული აღრიცხვის შედეგები, ხო? სადაც ყველაფერთან ერთად ნათქვამი იყო, რომ თუ სწორად მახსოვს ციფრები 35%-ამდე დეგრადაციას განიცდის ტყე და სადღაც 1/13 ეროზირებულია. რა თქმა უნდა, გლობალური მასშტაბით ტყეს კარგავს, თუ სიტყვაა, მაგრამ სოფლიო
და სად რა პროცენტული მაჩვენებლით არის რომ ქვეყანაში ეს ალკე საკითხია, თუმცა ჩვენი გამოწვევების წინაშე. ხო. აი კლიმატის ცვლილება არის ის ალბათ ყველაზე მთავარი აქსელერატორი, რომელიც ეს კიდე საკითხავია, პირველ უსწრებს ადამიანურ ფაქტორს თუ მეორე ადგილზეა. ხო, ანუ ჩვენც არ ვაკლებთ. ჩვენ რთული მემკვიდრეობა ერგო, ასე თქვა, თუ სწორად ვამბობ, თქვენს სააგენტოს და ზოგადად გარემოს დაცვის მიმართულებით სპეციალისტებს სამინისტროს, იმიტომ რომ კომუნიზმის ეპოქაში, რაც არ უნდა ვისაუბროთ, ტყესთან მიმართებაში რაღაც დამოუკიდებლების პარამეტრები საკმაოდ მაღალი იყო და თამასა მაღლა იყო აწეული. და მე გეგონა რომ ესეც ბუნებრივად გააგრძელებდა არსებობას, ხო? იმიტომ რომ ძალიან ხშირად ტყის სპეციალისტების ამაზე აკეთებდნენ აქცენტს, რომ ტყის ინვენტარიზაცია, მე საერთოდ ჯაგათქცეული და დაკარგული სახანძრო ბილიკები და ასე შემდეგ, რომელიც მე ხელახლა რაღაც დროის შემდეგ აღმოვაჩინეთ. მოკლედ კითხვა მიმყავს საით, გვაქვს კარგი სატყეო ფონდი, მაგრამ პერსპექტივაში თუ ასე გაგრძელდა, შეიძლება ესეც შემოგვეკარგოს. რა არის ჩვენთან მთავარი პრობლემა? ადამიანური ფაქტორი თუ კლიმატის ცვლილება, რომელსაც უბრალოდ ვერაფერს გაუკეთებ? და რა საშუალებები გვაქვს პრევენციისთვის, რომ შევინარჩუნოთ ტყე? მართალი ბრძანდებით აბსოლუტურად ჩვენი ტყეების უნიკალურობას რომ გაუსვით ხაზი და ნამდვილად არა მხოლოდ ეროვნული მნიშვნელობა აქვს ამ ყველაფერს, იგივე თქვენც ახსენეთ ბუნებრივი ტყე, რომელიც ევროპისთვის ფუფუნებაა ნამდვილად და ჩვენ ჯერ კიდევ გვაქვს ხელუხლებელი ტყეები შემორჩენილი კავკასიონზე და გვაქვს ჭალის ტყეები, რომელიც ასევე უნიკალურ ეკოსისტემათ არის მიჩნეული უკვე მსოფლიო მასშტაბით, არა მხოლოდ ევროპის კონტინენტზე. სახეობრივი მრავალფეროვნება და ასე შემდეგ. ჩვენ ხშირად მოგწონს ხოლმე თავი ჩვენი კულტურით, იდენტობით და ასე შემდეგ და ნამდვილად ტყე არის ერთ-ერთი, რომელიცაც თამამად შეგვიძლია თავი მოვიწონოთ. თუმცა ეს ყველაფერი განაპირობებს მათი, ანუ გულისხმობ ქართული ტყის მართვის სპეციფიკას და სირთულეებსაც. ისიც სწორად ვთანეთ, რომ ჩვენ ნამდვილად მძიმე მემკვიდრეობა გვაქვს. კარგი გახდათ ის, რომ ქვეყანა ყოველთვის გამოირჩეოდა ძალიან კარგი აკადემიური სკოლით მეტყევეობაში და პრაქტიკითაც, თუნდაც საბჭოთა პერიოდის დროს, არ საუბრობ ამ პერიოდის სიკეთეზე, არამედ იმ დროს მოღვაწე მეცნიერების მნიშვნელობაზე ამ დარგში, რომლებიც არამხოლოდ აქქმნიდნენ ამინს, არამედ ევროპის მასშტაბითაც, საერთაშორისო, ერთ-ერთი სოლომონ ქურდიანი გახლავთ ქართველი მეტყევე, რომელმაც პოლონეთში აწყო სატყეომეურნეობის სისტემა, თუმცა შემდეგ დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ მოგეხსენებათ რა მძიმე პერიოდი გაიარა ქვეყანამ. და თამამად შეიძლება ვთქვათ, რომ რაღაც პერიოდში 90-იანებში ტყემ გადაარჩინა ქვეყნის მოსახლეობის დიდი ნაწილი, იყო ეს გასათბობად თუ საკვების მომზადებლად საჭირო საშეშე რესურსი თუ სხვა მხრივ. თუმცა ამან იმოქმედა არა მხოლოდ ფიზიკურად ტყეების დეგრადაციაზე, როდესაც გადაჭარბებული ექსპლუატაცია იყო, არამედ ჩვენს ცნობიერებაზეც, ანუ ის მომხმარებლური მიდგომა, რაც ზოგადად გვაქვს ადამიანებს რაღაცა საერთო რესურსის მიმართ, ეს სხვა შორის გარემოსდაცვაში და არა მხოლოდ თალკე ტერმინოლოგიათაც კი არის საერთო რესურსების ტრაგედია, ასე აღიქვამენ ხოლმე, როდესაც ბუნებრივი რესურსი არავისი არ არის, რა თქმა უნდა, იქ ერთვება ადამიანის მომხმარებლური ბუნება და სჯობია რომ სხვას დაასწროს მისი მომხმარება, ასე ვთქვა, მათ შორის არასწორად. და სწორედ დიახ, სწორედ ეს იყო. კლიმატის ცვლილება, ეს მხოლოდ ბუნებრივი პროცესი არ გახლავთ, აქაც ადამიანი არის, ხო, ძირითადი დრაივერი, ასე ვთქვა, გამომწვევი და დამაჩქარებელი ამ პროცესებისა, რა თქმა უნდა, სამწუხაროდ ჩვენთანაც ასეა და დიახ, თავისუფლად შეიძლება ითქვას, რომ ძირითადად მაინც ადამიანური ფაქტორებია ის, რასაც ჩვენივე ხელით შეიძლება ხანდახან ვანადგურებთ, შეიძლება ითქვას, ვანადგურებთ ხოლმე ჩვენივე საცხოვრებელ გარემოს, მინდა გითხრათ. ტყეებთან მიმართებაში ეს არ განხლავთ მხოლოდ უკანონო ჭრა ან არასწორი მოხმარება, ხო? ხშირ შემთხვევაში და სწორედ ამას ეხმიანება ხოლმე ეს განათლება და გარემოსდაცვით ცნობიერების ნაწილი, აქეთკენ არის მიმართული, რომ დამოკიდებულებების შევცვალოთ და ეს ქცევების შევცვალოთ. ეს არ გახლავთ პასუხისგებლობის გადატანა ვინმეზე და არიფიქროს ვინმემ, რომ მე როგორც სახელმწიფო უწყების წარმომადგენელი, რომელიც ქვეყნის ძირითადი ტყის მართვის ორგანოა, აი ამ პასუხისგებლობას გლეხზე, კერძო სექტორზე ან ვინმეზე გადამაქვს. არა, აქ უნდა გავაცნობიერებთ, რომ ეს საერთო პასუხისგებლობა, ეს არ არის მხოლოდ გადანაწილება, ეს არის საერთო პასუხისგებლობა ნამდვილად და თუ არა აქტიური საზოგადოება, თუ არა განათლებული საზოგადოება, თუ არა ტყის გულშემატკივარი საზოგადოება, ვერც ერთი სახელმწიფო უწყება თავისი დაკისრებულ უფლებამოსილებებს ვერ შეასრულებს ნამდვილად ეფექტიანად. მარტივ
მაგალითს გეტყვით, რამდენი მეტყევე ან მეხანძრე დარაჯი უნდა იყოს ტყეში იმისთვის, რომ არასწორ ადგილზე დანთებული კოცონის პრევენცია მოახერხოს, ხო? და მოდის საფხულის პერიოდი, და ჩვენ გვინახავს ხეების ვარჯის ქვეშ შენთებული კოცონი მწვადის შესაძლებლად. ჩვენ ყოველდღიურად ხედავთ ტყეში ნარჩენს, რომელიც იყო და სხვა ადგილი ვერ იყო. კი ბატონო, ჩვენ ყოველდღე ვხედავთ ნარჩენს, რომელსაც ჩვენი პიკნიკის შემდეგ ვტოვებთ ტყეში იმ დროს, როდესაც შეგვიძლია ნაცილები. ნაცილები არ არის, დაბა, რა ქნა, სხვარწამოიღებს. დააგდებდი ქვე, ტყე მოინელებს. კი, ამ დროს უფრო მძიმე ტვირთით მივდივართ იქ საკეიფო ადგილამდე, ასე ვთქვათ, მაგრამ უფრო მსუბუქი წამოღება ან გავიწყდება, ან უბრალოდ ხანდახან ვერცვა ცნობიერებთ, რომ ასეთი ქმედებით გამოუსწორებელ ზიანს ვაყენებთ ტყეს. ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი ისევ და ისევ განათლება, ისევ და ისევ ჩვენი ქცევების და დამოკიდებულების შეცვლა და ისევ და ისევ გაცნობიერება იმისა, ყოველდღიურ რუტინაშიც კი როგორ არის ეს ყველაფერი ჩვენი ცხოვრების წესში ასახული და ამ ჩვენი ცხოვრების წესის შეცვლით რამხელა შეღავათი შეგვიძლია მივცეთ ჩვენს გარემოს და რამდენად შეგვიძლია მის გაუმჯობესებაში მონაწილეობა. გეთანხმებით, თუმცა ცნობიერების ამაღლების ნაწილში საკმაოდ სიღრმისეული მუშაობა ალბათ საჭირო, ძალიან. რაღაც შეგრძნება არის, რომ ურბანულობით გადაწირთულ სივრცეებში, მაგალითად ქალაქებში, ეს ნაკლებად არის. უფრო ამაზე ყურადღება უნდა გამოხდეს რეგიონებში, სადაც შეიძლება უფრო ახლოს არიან ტყესთან და მოხმარება და საჭიროება მეტია. ამ დროს ვფიქრობ, რომ ფასახათ თანაბარია, იმიტომ რომ აქედან ჩადის იქ ადამიანი და პირიქით და ურბანული სივრცის ირგვლივ არსებული თუნდაც მცირე ფართობის დღესაც სხვა ყურადღება და მოვლა ჭირდება. ჩვენ რთულ მემკვიდრეობაზე ვსაუბრობდით და ფიქრობ, რომ ესეც ერთგვარი რუდიმენტულია ალბათ იმ რთული 90-იანი წლების შემდეგ, რომ სააგენტოში ვირთია ალბათ ეს ზოგადი, რომ სოციალური ჭრის ფენომენი ისევ არის. და ისევ გაქვთ ეს, რომელიც ერთი მხრივ საზოგადოებრივი პასუხისგებლობაც არის, ამ შემთხვევაში თქვენი სააგენტოს სახით სახელმწიფოს მხრიდან, მეორე მხრივ საზოგადოებრივი დაკვეთაცაა და მესამე მხრივ ერთი მხრივ ბალასტიც არის, ხო, გარკვეულწილად, რომელიც შეიძლება გრადი განვითარების მიმართულებით, რაც არ უნდა ნაბიჯი გადადგა, აქ რაღაცა უკან ხით წვავ თითქოს. ვიცით, რომ ტყის კანონპროექტზე არის მუშაობა, კოდექსზეა მუშაობა. პერსპექტივაში რა მექანიზმებს ხედავთ აი სოციალური ჭრის, აი ფენომენის მაქსიმალური მოდერნიზებისთვის, რომ ეს არ და თვითონ არ იქცეს საფონდო ტყის შენარჩუნებისა და რამდენად ეფექტიანად მიგაჩნიათ ის ახალი სისტემა საქმიანი ეზოებისა, რომლებზეც დიდი ხანია ვსაუბრობდა, ფრაზა გვესმის, მაგრამ საქმეში რა როგორი იქნება და რამდენად ეფექტიანი იქნება. მადლობა ამ კითხვისთვის. მე განათლებით მეტყევა გახლავართ და ყველ თავისუფლად თამამად შემიძლია ვთქვა, რომ სოციალური ჭრის მექანიზმი, როგორც ესეთი მოვლენა, ასე ვთქვათ, არის ყველაზე მავნებლური, რაც შეიძლება კონდეს ქვეყანას და პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ არც ერთ ქვეყანას მსგავსი მექანიზმი არ აქვს. განვითარებულ ქვეყნებს გულისხმობ რასაკვირველია და ჩვენ გვაქვს პრეტენზია, რომ ასეთები ვართ. აბსოლუტურად მესმის იმ დროს იმ ხელისუფლების, რომელმაც მიიღო გადაწყვეტილება, რომ ასეთი ჭრის სახე დაშვებული ყოფილიყო, იმიტომ რომ ენერგეტიკული კრიზისის დროს, ეკონომიკური კრიზისის დროს უბრალოდ არ იყო სხვა საშუალება ქვეყანაში. თუმცა და სხვა შეერს ამ მექანიზმს ერთი შეხედვით, რომ შეხედოთ, საკმაოდ მოწესრიგებულად ჩანს, ხო? არის ელექტრონული სისტემა, სადაც შეშით მოსარგებლეა დარეგისტრირებული, არის მეტყევის მიერ მონიშნული ტყეკაფი და ასე შემდეგ, მაგრამ შემდეგ უკვე ადამიანები თავად მიდიან ტყეში, ან როგორც წესი არ მიდიან თავად და ვიღაცას უკვეთავენ ამ მსახურებას და შემდეგ უკვე ძალიან ბევრ პრობლემას ემოს იქ ჩრდილოვანი ეკონომიკა, იქ არალეგალური ვაჭრობა მათ შორის, იმიტომ რომ სახელმწიფოს ერთი რამ გვეშლება ხოლმე, რომ სახელმწიფომ ეს დაშვება გააკეთა იმისთვის, რომ მოსახლეობა სჭირდებოდა გათბობა და თქვა, რომ მე გაძლევთ შეშას იმისთვის, რომ გათბეთ. თუ ჩვენ სხვა ეკონომიკური საქმიანობა გვაქვს სურს ტყიდან, სხვა მექანიზმი უნდა მოვიფიქროთ, ხო? არნიშნავს იმას, რომ აიზამაიც გასათბობად გამოყოფილი შეშაზე ვაკეთოთ ბიზნესი, ასე ვთქვათ. შესაბამისად, ტყის ახალმა კოდექსმა სწორედ ეს შემოიტანა ახალი, რომ უნდა ეტაპობრივად გაუქმდეს სოციალური ჭრა. ეს ოღონდ ესეც ამისი ინტერპრეტირებაც ხშირად არასწორად ხდება ხოლმე და ჰგონიათ, რომ მოსახლეობას ვტოვებთ გათბობის გარეშე და შეშა გასათბობად აღარ უნდა გამოვიყენოთ. რასაკვირველია, ჩვენ ვიცით და სწორიც არის, რომ ენერგობალანსში შეშის წვლილი
დარჩეს, განსაკუთრებით ის ეცოფლებში, სადაც სხვა ალტერნატიულ ენერგომატარებლებზე ხელი არ მიუწვდებათ. თუმცა საუბარია აი ამ ტყეში შეშის მოპოვების მექანიზმის ცვლილებაზე, იგივე თქვენ საქმიანი ეზოები ახსენეთ, ხო? და რას გულისხმობს ეს ყველაფერი? ეს გულისხმობს სატყეო სააგენტოს მიერ ან მისი ზედამხედველობით ხეტყის დამზადების სწორად დამზადებას პროცესის წეში, შემდეგ უკვე საქმიანეზოში მის დახარისხებას და მოსახლეობისთვის უკვე პროდუქტის სახით მერქნის მიწოდებას. Ну да, ვასუსტოთ. Ану, акамде ту кайцемода ваучери და ვაუჩერი და მიდიო მიბრძანდებოდით თქვენ არ სხვა მეზობელს ან სერვისის სახით ვიღაც ბრიგადას, ასე ვთქვათ, ქირაობდით, რომელიც თქვენთან მოქონდა შეშად, თქვენ ახლა უკვე მიხვალთ საქმენეზოში და იქ შეიძენთ თქვენ ეუბნებით, რომ აი მერგება ამდენი და დამზადებული და უკვე დამზადებული, აი შესაძლებელია რომ სააგენტო მუდმივად ცდილობს რომ თავის მომსახურების სახეების განავითაროს, რომ ასევე ოდნავ დაამატოთ, ასე ვთქვათ, და უკვე სახლში მიიღოთ ჩვენგან დამზადებული და დაჭიხილი მათ შორის შეშაც. რასაკვირველია აქ იქნება? ანუ ბოდიში დაზუსტება განმარტებისთვის. ანუ იქნება ინსტრუმენტი, რომელიც შენ გაძლევდა უფლებას, უკვე ვაუჩერის გამყარებულ უფლებას, ტყეში შენ შესულიყავი და შეიძლება გასარგებლო შემთხვევით და იმაზე ბევრად მეტიჭ მოგიჭრა, ვიდრე გერგებოდა, ან ისე მოგეჭრა, რომ მე იქ ვერც გაზრდილიყო, თავარი იყო შეშამოქონ. ახლა შენ პირდაპირ ტყესთან შეხების გარეშე მზა პროდუქტს ღებულობ, ეს იცვლება. იქ კი ბატონო, სწორად აღნიშნეთ, თუმცა აქ არ არის საუბარი მხოლოდ ტყის უსაფრთხო ბაზე, ასე ვთქვა, და არალეგალური საქმიანობის შემცირებაზე და ტყეზე მიყენებული ზიანის შემცირებაზე. აქ არის ადამიანების უსაფრთხოებაზე საუბარი. ტყეში სამუშაო არ გახლავთ უსაფრთხო, მას ჭირდება შესაბამისი ცოდნაც, აღჭურვილობაც და ასე შემდეგ და საკმაოდ ბევრი ფატალური შემთხვევაა სამწუხაროდ ასეთ დროს, ხო? აი აღნიშნეთ, რომ საკმაოდ ბევრი პროფესიონალი ყავს. დიახ, ჩვენც ვიცით, ეს ადამიანები, რომლებიც დღის მდგომარეობით შეიძლება ითქვას არაფორმალურად არიან ჩამული, მოდი კერძო სექტორი დავარქვათ, რომ ამ პროცესში სწორედ ეს იგეგმება აი ამ მთლიანი ცვლილებისას, რომ ეს ადამიანები ლეგალურ სივრცეში შემოვიყვანოთ. მივცეთ შესაბამისი განათლება, აღჭურვილობა თუ ასე შემდეგ და მათ უკვე სააგენტოს დაკვეთ, ანუ სააგენტოს ხელები გახდნენ იმისთვის, რომ ტყეში სამუშაოები აწარმოონ და მათ ამისთვის ლეგალური შემოსავალი მიიღონ. და შემდეგ უკვე როგორც უკვე ვთქვი, ეს ერთი ეს შეშის მომარაგების ნაწილი უკვე მიწოდება. ჩვენ უკვე ბოლო რამდენიმე წელია სამწუხაროდ არ მხოლოდ მოსახლეობა საჯარო სექტორის დამოკიდებულია შეშაზე, გულისხმობ რეგიონში სკოლა, ბაღი, მუნიციპალური შენობები და ჩვენ მათ ვამარაგებთ უკვე რამდენიმე წელია უკვე დამზადებული შეშით და ასეთი როგორც უკვე ახსენე, ასეთი მექანიზმი იქნება 2026 წლიდან სრულად უკვე მოსახლეობისთვისაც. ნათია, ძალიან ბევრი რამ ერთმანეთსაა გადამული, მაგალითად გაზიფიცირება, რაც უფრო გავრცელდება ტყეზე, ზიანი წესით და ზეწოლა შემცირდება. და აი ჩვენ სოციალურ ჭრაზე ვისაუბრეთ და ახლა თქვენ სამომავლო გეგმაზე გააკეთეთ განმარტება, მაგრამ რამდენად შეიძლება ეკონომიკური სარგებლიანობა უკვე სახელმწიფო დონეზე საერთო სარგებლობის ბიუჯეტის შესავსებად გამოვიყენოთ ტყე? ამას შეუწყობს თუ არა ხელს საქმიანი ეზო და წესით ლოგიკა ალბათ აქეთაც უნდა მიდიოდეს? ანუ ეკონომიკური სარგებელი როგორ შეიძლება ქვეყანამ ამისგან მიიღოს, ხეტყის დამუშავებით თუ მერე გაყიდვით, არ ვიცი. ეს ის ძალიან კარგი კითხვა. სხვათა შორის გაზიფიცირების მასშტაბების და უკვე აისახა შეშის მოხმარების შემცირებაზე წლების განმავლობაში, ანუ სტატისტიკურ მონაცემებს, რომელსაც ჩვენ ვაგროვებთ, რა თქმა უნდა, და ამ ციფრებს მივყვებით, აჩვენებს შეშის მოხმარების შემცირებასაც საბედნიეროდ. აქ ზუსტად ეკონომიკური სარგებელი არის არამხოლოდ მასალის გაყიდვის ნაწილი, ვთქვათ, ტყიდან ტყეს ჭირდება ჭრა, სხვათა შორის, ოღონდ სწორის ჭრა გააჩნია, სად გააჩნია, რამდენი, ხო? და ყოველწლიურად მდგრადი მოპოვების ფარგლებში ასათვისებელი რესურსი, რაც შეიძლება იყოს ესეთი შეშაზე დამოკიდებულების შემცირება, გვაძლევს უფრო მეტ საშუალებას რა ნაწილში? წლების განმავლობაში, იმიტომ რომ ადამიანებს ჭირდებოდათ გათბობა, ჩვენ ფაქტიურად სამასალე ღირებულების მერქანს წავდით უმელში, ხო? იმისთვის რომ მათ შეშაქონოდათ. იმ მერქნიდან შეიძლება საბაზრო ღირებულება გაცილებით მაღალია ვიდრე შეშის, ასე ვთქვათ. აი ეს ნაწილი დახარისხება და შემდეგ უკვე სამასალე მერქნის,
ესეთი ლეგალური გზებით გასხვისება უკვე იძლევა საშუალებას, რომ მეწარმეები მცირე იქნება ეს თუ საშუალო დაინტერესდნენ გადამუშავების პროცესითაც, რადგან მათ უკვე გარანტირებულად შეიძლება ჰქონდეთ ნედლეული, უწყვეტი მიწოდების სისტემით და შესაბამისად ვიმედოვნებთ, რომ აი ეს პროცესი ამასაც შეუწყობს ხელს, რომ უფრო მეტი მცირე მეწარმე, უფრო მეტი საშუალო მეწარმე გაჩნდეს. მე გულისხმობ პირველ რიგში მცირე და საშუალო მეწარმეზე, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენს ტყეებს თქვენც ახსენეთ ეროვნული ინვენტარიზაციის შედეგებიდან გამომდინარე დეგრადაცია და ასევე მაღალი ფის ტყეები გვაქვს, სადაც ჩვენ ვერ ევროპის ქვეყნებივით ყოველწლიურად მაშტაბურ ხეტყის სამუშაოებს წარმოებს, უბრალოდ ვერ გავაკეთებთ, მაგრამ მდგრადი მოპოვების ფარგლებში მოსაპოვებელი მოცულობაც კი შეიძლება ეკონომიკურად უფრო სარგებლიანად იქნას გამოყენებული ქვეყნის მიერ და დამატებითი ღირებულებები უფრო მეტი გაჩნდეს, თუ მეწარმეები დაინტერესდებიან ამ მასალის გადამუშავებით და მათ შორის ცოტა ფიცრის და მორის საკითხსაც გავცდებით და ვიფიქრებთ, როგორ შეიძლება თქვა სხვა დეტალების შექმნა ან სხვა ავეჯის შექმნა ან ასე შემდეგ, თუნდაც იმ მცირე მოცულობებით. გასაგებია. სამწუხაროდ ჩვენი საეთერო დრო იწურება და ჩვენ აი ეს მიმართულება ალბათ ერთდროულად აერთიანებს ცნობიერების ამაღლების საკითხსაც და ერთგვარ კულტურასაც ტყესთან დამოკიდებულებისა. ჩვენ ტყეს დიდი ხანი უყურებდით მხოლოდ როგორც მასალას, როგორც ენერგეტიკულ პროდუქტს და გარკვეული ინდივიდებისთვის ლეგალურ თუ არალეგალურ ბიზნესი მასალისგან რაღაც პროდუქტის შექმნა ან საერთოდ მიწოდება ვიღაცისთვის. და მას შემდეგ რაც ტურიზმი განვითარდა, ჩვენ ამ კუთხითაც აღმოაჩინეთ და კიდევ უფრო ხაზგასმით დავინახეთ, რომ ჩვენი ბუნებრივი ტყეები განსაკუთრებული ღირებისა და ღირებულებისა და ინტერესის საგანია. ჩვენ ძირითადად დაცულ ტერიტორიებზე გვაქვს ტურისტული საფეხმავლო ბილიკები და ბევრი იყო საუბარი იმაზე, რომ თქვენი სააგენტოს საფონდო სივრცეშიც ეს სტრუქტურა ამუშავებული ხო, ხო, რაც ალბათ რამდენიმე კურდღელს ერთად იჭერს ჯამში. ეკონომიკური სარგებლიდან დაწყებული, დღესთან დამოკიდებულება და ზოგადად აი ამ კულტურის გამომუშავება. მითუმეტეს დღეს თანამედროვე ტექნოგენური ადამიანისთვის მნიშვნელოვანია ბუნებრივი საწყისები და როგორღაც მიახლოება. აი ამ ხრივ ტურიზმში სატყეო ფონდის ჩართულობის რა პერსპექტივები გვაქვს? ძალიან დიდი მადლობა ასევე ამ კითხვისთვის, იმიტომ რომ ეს ჩვენთვის ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტია მრავალმიზნობრივი ტყისარგებლობის განვითარება. კი, ნამდვილად წლების განმავლობაში არამხოლოდ საზოგადოებას, მათ შორის გადაწყვეტილების მიღვე პირებსაც კი ეგონათ, რომ ტყე მხოლოდ მერქნული და მათ შორის ენერგეტიკული რესურსია, ერთი პერიოდი ტყის მართვის უწყება ენერგეტიკის სამინისტროს ქვეშაც კი იყო სწორედ ამ პრინციპით. თუმცა საბედნიეროდ შეიცვალა ეს ყველაფერი, შეიცვალა ჯერ კიდევ სხვა შორის საკანონმდებლო დონეზეც კი, ჯერ კიდევ 2012 წელს მიღებული ეროვნული სატყეო კონცეფციას გახლავთ პოლიტიკის დოკუმენტის სექტორში განსაზღვრული და შემდეგ უკვე ტყის კოდექსი ამ პრინციპებზე აიგო, რომ მრავალმიზნობრივი ტყისარგებლობა უნდა აწარმოოს ქვეყანამ და დიახ, ეკოტურიზმი და ხაზგასმით ეკოტურიზმი მინდა გითხრათ და საბედნიეროდ დღეს უკვე ქვეყანას აქვს ეკოტურიზმის განმარტებაც, რასაც ნიშნავს, იმიტომ რომ წარსულში ხანდახან ეკოტურიზმი ბუნებრივ გარემოში ჯიპებით სიარულიც გვეგონა, მაგრამ თურმე ეს არ არის და მდგრადი განვითარებისთვის და იმ იმზიდველობის შენარჩუნებისთვის, რაც ჩვენ ქვეყანას აქვს საერთაშორისო დონეზე, რაც თქვენც აღნიშნეთ ბუნებრივი რიგ ადგილებში ხელთუქმნელი ესეთი ბუნების სახით უნდა გამოვიყენოთ. ამიტომ საერთაშორისო სატყეო სააგენტო, ასე ვთქვათ, ტურიზმის დაფაზე გაჩნდა აქტიურად უკვე მესამე წელია. ქვეყანა მიიღო ეკოტურიზმის განვითარების სტრატეგია და სამოქმედო გეგმა, სადაც როგორც ჩვენი დაცული ტერიტორიების სააგენტო, ისე ეროვნული სატყეო სააგენტო ჩართულია თავის ტერიტორიაზე ასეთი სახის ინფრასტრუქტურის განვითარებას და მათ შორის კერძო ინვესტიციების მოზიდვაზე და კერძო ინვესტიციების მხარდაჭერაზეც კი თუ სწორად განვითარებაზე ვსაუბრობთ. მართალია თქვენ საფეხმავლო ბილიკები დაცულ ტერიტორიებზე აღნიშნეთ, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ 70% ქვეყანაში მარკ კირებული აქ ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია ერთვება პროცესში, 70% გადის ჩვენს მართვას დაქვემდებარებულ ტერიტორიებზე, ასე რომ დიახ, მათი მოვლა, უფრო გაფართოვება, შესაბამის საჯარო ინფრასტრუქტურის მოწყობა, ეს იქნება საპიკნიკები მოწესრიგებული, სადაც თუნდაც იგივე პრევენციისთვის დაბინძურების თუ ხანძრის გაჩენის თვალსაზრისით არის საჭირო. ამ მიმართულებით ჩვენ აქტიურად მუშაობთ და იმედია, რომ მომავალ წლებში კიდევ უფრო გავაფართოვებთ საქმიანობას.
მადლობა. სამწუხაროდ ჩვენი საეთერო დრო ამოიწურა, კიდე არაერთ თემაზე შეგვეძლო საუბარი, მაგრამ რადგან დღეს 21 მარტი და ტყის საერთაშორისო დღეა, ვეცადრო ზოგადი დიალოგი გქონოდა და კიდე ერთხელ გაგვეხსენებინა ტყე, მისი ღირებულება და მისი მრავალფეროვნება და სამომავლოდ შეგვიძლია კონკრეტული მიმართულებებზე უფრო სიღრმისეული დიალოგიც. წარმატებებს გისურვებთ, გილოცავთ თქვენ და თქვენ კოლეგებს. სატყეო საქმიანობაში ჩართულ თითოეულ ადამიანს და ვისურვებდი, რომ ამ სიმწავით ტყე როგორც პრობლემა კაცობრიობას არ ქონოდეს, მხოლოდ მისი დადებითი სარგებლიანობის და არამომხმარებლური არამედ რაღაცა თანაცხოვრების პრინციპებში განხილვის ფორმატში გადავსულიყავით. მადლობა. მადლობა. რადიო იმედის პანელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ ეროვნული სატყეო სააგენტოს უფროსის მოადგილეს ნათია იორდანიშვილს მასპინძლობდით. ჩვენი სტუმართან დიალოგი აიწურთება რადიო იმედის Facebook გვერდზე დროებით.